ჯვარის მამა მეხუთე საუკუნის მეორე ნახევარში ვახტანგ გორგასლის მოღვაწეობის პერიოდში აგებული და მაშინ ტაძარს გოლგოთა ეწოდებოდა. პლატონ იოსელიანი თბილისის სიძველეთა აღწერაში ჯვარის მამის ეკლესიის შესახებ მოგვითხრობს, რომ იერუსალიმის კუთვნილ წმინდა ჯვარის ეკლესიას 500 წელია არქიმანდრიტი ჰყოლია. მეფეთა ერეკლე მეორისა და გიორგი მეცამეტის მოღვაწეობის პერიოდში იერუსალიმის მაშინდელი პატრიარქი ათანასე ამ ეკლესიის წინამძღვარი ყოფილა. 1824 წლამდე კი ტაძარს ბეთლემის მიტროპოლიტი ბენედიქტე წინამძღვრობდა. ჩვენამდე მოღწეული ჯვარის მამის ეკლესია მე-16 საუკუნეშია აგებული. ეს ტაძარი 1921 წლამდე ექვემდებარებოდა იერუსალიმის საპატრიარქოს და საუკუნეების მანძილზე მეტოქეობდა საზღვარგარეთ არსებულ ქართულ მონასტრებს. დავით ჩუბინაშვილის ლექსიკონის მიხედვით სახელწოდება ჯვარის მამა იერუსალიმის ჯვრის მონასტრის წინამძღვარს ნიშნავს. სწორედ თბილისის ჯვარის მამის ეკლესია დიდი ხნის განმავლობაში საკუთარი სახსრებით ინახავდა იერუსალიმის ჯვრის მონასტერს. გაზეთი ივერია 1895 წლის 19 აპრილს წერდა, რომ სიონის ზემოთ არის ქართველთა ეკლესია, რომელსაც ეწოდება იერუსალიმის ქართველთა ჯვარის მონასტერი. ეს ეკლესია ქართველთა მეფეებს გაუკეთებიათ მე-5-6 საუკუნეებში და გაუმშვენიერებიათ მრავალი შეწირულობით. დღეს ეს ეკლესია მონასტრად ირიცხება და ეკუთვნის იერუსალიმის ბერძენთა პატრიარქის გამგეობას. მას განაგებს ბერძენი არქიმანდრიტი და რადგან ამ ეკლესიას ქართველი მრევლი ჰყავს, ამიტომ აქ წირვალოცვა ქართულ ენაზე სრულდება. ამ ეკლესიას დიდძალი მამულები აქვს თბილის, ქართლსა და კახეთში ქართველ მეფეთაგან შეწირული და მონასტერს კარგი შემოსავალი აქვს ამ მამულებიდან. მაგრამ ეს შემოსავალი საბერძნეთში იგზავნება. თვითონ ეს ძველი ნაშთი კი ერთობ სამწუხარო მდგომარეობაშია ჩავარდნილი. გუმბათს რიგიანი ყავრული არ ადგია და სხვადასხვაგვარად ბევრიგად არის შერყეული და შემოსრულ შეკონკილი. ამ ძველის ძველის ტაძრის საქმე თუ ასე წავიდა, ადვილად შესაძლებელია, რომ იგი ძალიან მალე სრულიად შეიმუსროს. განა სამწუხარო არ არის ასეთი ნაშთი სამყოფაში ჩაგდება, რომელსაც წელიწადში 30,000-მდე მანეთი შემოსავალი აქვს. რიგი და სამართალი მოითხოვს, რომ ამ საქმეს ყურადღება მიაქციოს ბერძენმა არქიმანდრიტმა და ერთი წლის შემოსავალი მაინც თვით მონასტერშივე მიახმაროს. წერდა გაზეთი ივერია 1895 წელს. ჯვარის მამას აქვს დიდი და ლამაზი ისტორია. ვახტანგ გორგასალის მიერ აშენდა თბილისთან ერთად მე-5 საუკუნეში და მისმა შვილმა დაჩიმ განასრულა და არსებობს გადმოცემა, რომ აქ უცხოვრია და უმოღვაწეა წმინდა ნინოს. ამ ადგილას და სადაც შემდგომ მე-5 საუკუნეში აშენდა ჯვარის მამა. 1921 წლამდე ეკლესია ფორმალურად იერუსალიმის საპატრიარქოს ეკუთვნოდა. მიუხედავად საქართველოს ეკლესიის ანტიოქიისადმი იერარქიული დამოუკიდებლობისა, საქართველოს მეფეებს გაუმართავთ იერუსალიმის ეკლესიის ვითარცა ყოველთა ქრისტიანთა დედის საყდარი. ეს ეკლესია ყოველთვის ეკუთვნოდა იერუსალიმის სამი ეკლესიის, წმინდა ელიას, წმინდა ჯვრისა და წმინდა იაკობის ტაძრების მონაზვნებს. ვახტანგ ბერიძე წერს, რომ ეკლესიისათვის ამ სახელის შერქმევა იმით აიხსნება, რომ იგი იერუსალიმის საპატრიარქოს ეკუთვნოდა და იქაური ქართველი მონასტრების ბერების მეტოქი იყო. ყველაზე ადრე წერილობით წყაროებში ჯვარის მამის სახელწოდება გვხვდება გიორგი მეფის ერთ წყალობის წიგნში, რომელიც 1678 წლით თარიღდება და ჯვარის მამის მონასტრისადმი აბოძებული. თბილისის ჯვარის მამის ეკლესია დიდი ხნის განმავლობაში გარშემორტყმული იყო უსახურის საცხოვრებელი სახლებითა და დუქნებით, ისე რომ ეს ტაძარი შეუმჩნეველი რჩებოდა გამვლელისთვის. 1983 წელს ამ ტერიტორიაზე ჩატარდა რეკონსტრუქცია, რის შემდეგაც ეს შენობები აიღეს, ასევე წიგსაცავით გადაიტანეს სხვა ადგილას და მხოლოდ ამის შემდეგ დაიბრუნა თავისი დიდებულება ჯვარის მამის ეკლესიამ. ჯვარის მამა მცირე ზომის აგურით ნაგები გუმბათოვანი ეკლესიაა. მისი გეგმა წარმოადგენს აღმოსავლეთ-დასავლეთის ღერძზე წაგრძელებულ სწორკუთხედს. იგი ეგრეთ წოდებული კუპელჰალეს გუმბათიანი დარბაზული ტიპის ნაგებობაა. გუმბათი ეყრდნობა საკურთხევლის კუთხეებსა და გრძივი კედლებიდან გამოსულ შვერილებს. შვერილების სივრცეს ორ არათანაბარ ნაწილად ანაწევრებს. გუმბათქვეშა დიდი მონაკვეთი და დასავლეთისა, რომელიც მასზე ორჯერ ვიწროა. აფსიდის ორივე მხარეს ვიწრო დამატებითი სათავსებია. კარი ეკლესიას დასავლეთიდან აქვს. გარედან შენობა სადაა. ოთხივე ფასადზე აგურის წყობაში სამ-სამი ჯვარია გამოყვანილი.
გუმბათის 12 წახნა გაყელს, რომელშიც ამდენივე ვიწრო და მაღალი სარკმელია, მსუბუქ ნახევარსვეტებზე დაყრდნობილი თაღნარი შემოწერს. ეკლესიის საკურთხევლის კონქში შემორჩენილია 19 საუკუნის მხატვრობა. ბოლო პერიოდში ეკლესიას და მის შემოგარენს შეუტარდა სარესტავრაციო სამუშაოები. იგი ახალი კედლის მხატვრობითაც შეამკეს. კანკელის ხატები შესრულებულია ხატმწერ დავით ხიდაშელის მიერ. თბილისის შუარისმამის ეკლესიის აღმშენებლისა და მშენებლობის ზუსტი თარიღის შესახებ ისტორიულ წყაროებში ზუსტი ცნობები არ არის დაცული, თუმცა ეგნატე იოსელიანის ცნობით ეს ტაძარი განუახლებია ვინმე იმერლიშვილს. მოსე ჯანაშვილის ცნობით ამ ტაძარს მეფე სვიმონმა 1611 წელს შესწირა სამღებრო სოფელ დირფში და სხვა მეფეთაგანაც შეწირული ჰქონდა სოფლები, ყმები, ხოლო მისი წინამძღვარი შემოსავალს უგზავნიდა იერუსალიმის ქართველთა ტაძარს, უფლის საფლავის ტაძრად წოდებულს. წმინდა ჯვრის ტაძარი ძველი დროიდანვე ითვლებოდა იერუსალიმში არსებული ქართველთა მონასტრების, წმინდა ჯვრის, წმინდა მოციქული იაკობისა, უფლისა და წმინდა წინასწარმეტყველის ილიას სახელობის მონასტრების ბერმონაზვნების სადგურად. ამ სადგურის მეოხებით საქართველოს ჰქონდა მუდმივი კავშირი პალესტინასთან. 1921 წლამდე იერუსალიმის საპატრიარქოს დაქვემდებარებაში იყო ეს ტაძარი და მეტოქიონი იყო ამ იერუსალიმის ჯვრის მონასტრის. ჯვარის მამას გააჩნდა ქონება, ვენახები, სოფლები ეკუთვნოდა და ეხმარებოდა და ინახავდა იერუსალიმის ჯვარის მამას. თბილისის ჯვარის მამის ეკლესიის დღევანდელი შენობა მე-16 საუკუნეშია აგებული. ვახუშტი ბატონიშვილის აღწერაში თბილისის ეკლესიათა შორის სიონის შემდეგ მოხსენიებულია ეკლესია ჯვარის, გუმბათიანი შვენიერი, რომელიც განაახლა იმერლიშვილმან. 1795 წელს აღა მაჰმადხანის მიერ თბილისის აღებისას ეკლესია კვლავ განადგურებულა. 1825 წელს წინამძღვარმა ბენედიქტემ, შემდგომში ბეთლემის ეპისკოპოსმა პალესტინაში, შენობა შეაკეთა და დასავლეთი მხრიდან მინაშენი დაამატა, რომლის მეორე სართულზე სამრეკლო იყო. სათავსი ეკლესიას ფართო თაღით უკავშირდებოდა. ეს მინაშენი 1920-იან წლებში დაანგრიეს. 1983 წელს ჩაუტარდა რეკონსტრუქცია, მოშორდა მას დამხმარე ნაგებობები გარშემო და გასუფთავდა ეს ტაძარი და 99 წლიდან მოქმედია და აღევლინება წირვალოცვა უფლის სადიდებელად. 1983 წლის ქალაქის მთავარი არქიტექტორის და საქალაქო საბჭოს აღმასრულებელი კომიტეტის გადაწყვეტილებით დაიწყო ჯვარის მამის ეკლესიისა და მისი მიმდებარე ტერიტორიის რესტავრაცია-რეკონსტრუქცია. მოიხსნა ეკლესიაზე მინაშენის შენობები. საბჭოთა პერიოდში ეკლესიის მოხატული კედლები შეუთეთრებიათ ისე, რომ მხოლოდ კონქში შემორჩენილია მხატვრობა, სავარაუდოდ 19 საუკუნის. თბილისის ჯვარის მამის ეკლესია მოქმედია 1999 წლიდან და შედის მცხეთა თბილისის ეპარქიის დაქვემდებარებაში.